დაიბადა 1991 წლის 30 მარტს თბილისში ტექნიკურ უნივერსიტეტში სწავლობდი და იქ გავეცანი უცად პოკერს ჯგუფელებისგან და თავიდან ამიხსნეს უბრალოდ წესები, კომბინაციები, დაინტერესდი თავიდან, ანუ პოკერი მეგონა ჩვეულებრივი აზარტული თამაში, სლოთთან გაიგივებული და მეგონა რომ აუცილებლად წააგებდნენ, მაგრამ შემდეგ ამიხსნეს რომ რეალურ ადამიანებთან შეიძლებოდა პოკერის თამაში და ამან დამაინტერესა, იმიტომ რომ როცა რეალურ ადამიანზე თამაშები, იქ რა თქმა უნდა შანსი გააქვს რომ მოიგო, იმიტომ რომ იმისის უსტებს დაინახავ და შესაბამისად შეგიძლია მოიგო. თავიდან როგორც ყველა იწყებს ალბათ რამოდენიმე ლარის ჩარიცხვით, ცადე ერთ-ერთ საიტზე, რა თქმა უნდა წავაგე. შემდეგ ამ თეორიას გავეცანი, კომბინაციები უფრო კარგად გავიგე, რაღაც ელემენტალური მათემატიკა და ნელა-ნელა დავიწყე მოგებები და რაც სერიოზულ თამას რაც შეეხება, 2011 წლიდან დავიწყე უკვე ბანკროლის დაცვით და მოკლედ როგორც საჭიროა მთელი ამბები 2011 წელს დაიწყო. როდესაც პოკერის თამაში დავიწყე, ვიყავი ძალიან ემოციური პიროვნება და ემოციური პიროვნება ზოგადად პოკერის თამაში კარგად არ გამოვა, იმიტომ რომ ხშირად გაიტილტება და წააგებს. პოკერმა ჩამომიყალიბა ეს ემოციების დახშობის რაღაც სისტემა, ასე ვთქვათ, ნაკლებად ემოციური გახდი და ცივ გონებაზე დავიწყე ყველაფრის გადახარშვა, ასე ვთქვათ. და ზოგადად ცხოვრებას მეხმარება ეს, იმიტომ რომ ანუ ემოციური ადამიანები ხშირად რაღაცებს გადააფასებენ ხოლმე და არასტორქმედებებს ჩადიან და როდესაც ცივ გონებაზე ფიქრობ, უკვე სწორ გადაწყვეტილებას ხშირად მიღებ. ზოგადად პოკერს მთლიანად ცხოვრება შევადარებდი, იმიტომ რომ ცხოვრებაშიც არის აფები და დაუნები, ცუდი პერიოდები, კარგი პერიოდები და პოკერი კარგად გასწავლის როგორ გაუძლო ცუდ პერიოდებს და როგორ სირთულეებს როგორ შეეჭიდო, რადგან აუცილებელი პირობა არის, რომ პოკერში ყოველთვის კარგი რანი ვერ გექნება, ცუდ რანსაც უნდა გაუძლო. კიდე პოკერმა მასწავლა ადამიანების გამოცნობა, იმიტომ რომ თითოეული მოთამაშე განსხვავებული არის მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სათამაშო სტილი ერთნაირი ქონდეს. და სწორედ ეს არის საინტერესო პოკერში და ცხოვრებაში, რომ ყველა ადამიანი სხვადასხვანაირი არის და მათი გაგება უნდა დაამუღამო იმისთვის, რომ პოკერის მაგიდესაც მოერგო და რეალურად ცხოვრებასაც მოერგო. კარგი ტურნირის მოგების გამო მიყვარს პოკერი თუნდაც, იმიტომ რომ აქ ფულთან არ არის უფრო კავშირი, როდესაც მრავალრიცხოვან ტურნირში პირველ ადგილზე გადიხარ, ძალიან მაგარი შეგრძნება არის. თუ საღამოს მოდი, შეიძლება ვერ დაიძინო, ესეთი მოზღოვებული ემოციები შეიძლება ქონდეს და ანუ ესეთი კარგი ემოციების მიღების გამო შეიძლება პოკერი გიყვარდეს ძალიან მარტივად. ეს თამაში მიმზიდველი იმ ხრივ შეიძლება იყოს, რომ ან შეზღუდული არხაძროში ნებისმიერ დროს შეიძლება დაიწყო დღის მონაკვეთის და როცა გინდა მაშინ მორჩები და ადგები მაგიდებიდან. ეს არის ძალიან დიდი მხარე. თან კიდევ ერთ პლუსი აქვს ეს თამაში, როდესაც ცუდ სიტუაციაში დაქოლერდები სუსტ მოთამაშესთან ან დაგაბედბითებს რაღაც, მარტივად შეგილია სტეკი აიმატო და იმავე სესიაშივე შენი მინუსი ამოიღო და ზევიდანაც გააპლუსო. თამაშის პროცესი ერთი მხრივ ადვილიც არის და მეორე მხრივ რთულიც არის, იმიტომ რომ პოკერის დაწყებას მჭირდება მომზადება, მშვიდად უნდა იყო, წანართ უნდა იყო, არაფერზე არ უნდა ევრიულობდე და სხვა არაფერი საფიქრალი არ უნდა ქონდეს, მთლიანად თამაში უნდა იყო ჩართული. და ეს რთული არის, ეს მომზადება არის რთული და როდესაც უკვე თამაში ჩაერთვები, იქ უკვე თუ მათემატიკას კარგად ხარ გაცნობილი, პოკერის მათემატიკას გულისხმობ, მოთამაშეების ტიპების ძიცი და პოკერის ფსიქოლოგიაც უკვე მარტივი ხდება, იმიტომ რომ საკმაოდ სუსტი მოთამაშეები ხშირად ხდებიან მაგიდაზე და მათთან თამაში რა თქმა უნდა იოლი. კარგი მეტოქე არის ისეთი მეტოქე, რომელიც ხშირად ცდილობს შენს ექსპლუატაციას და შენს მუებს, ასე ვთქვათ, კითხულობს და ცდილობს დაუპირისპიროს თავისი სხვა მუები. ანუ ყოველთვის თამაში მოყვება, ყოველთვის ცდილობს ერთი ნაბიჯი წინ იყოს და ასე ვთქვათ, ექშენი გაქვს იმასთან და ამასაც დიდი სიამოვნება მოაქვს, როდესაც ვიღაცას ეს პირისპირ ეჯიბრები და შესაბამისად ძლიერი იგებს ხოლმე ხშირ შემთხვევებში, რა თქმა უნდა.
ჩემი აზრით GTO-ც საჭირო არის და ექსპლუატაციური მოგერი საჭიროა. GTO არის საჭირო იქამდე სანამ ოპონენტს კარგად გაიცნობ, რადგან თუ ოპონენტზე ინფორმაცია არ გაქვს, არ იცი შეცდომებს, ადუშებს, მაშინ მარტივია ბრო GTO პოკერი ითამაშო. ძელვადიან დისტანციაზე პლუსავ ისლები აკეთო და უბრალოდ იცი რომ მოიგებ. მაგრამ როდესაც ადამიანები მოთამაშეები რა თქმა უნდა შეცდომას უშვებენ, ეს არის, ეს უნდა გამოიყენო შენ მომგებიან სიტუაციად. და სწორედ აქ მიდის ექსპლუატაციის თემა, ანუ სუსტი მოთამაშეებთან უფრო ადვილი ექსპლუატაციის გაკეთება, ასე ვთქვათ, რადგან ნუ არ გჭირდება რაღაც ძელვადიანზე გათვლილი მუების გაკეთება, შეგელია მარტივად მოუგო, თუნდაც რაღაც ცოტა მინუსავოი ქოლით შეიძლება გატილტო და მერე ჩაგაბარო მთელი ბანკროლი. და რეგებთანაც ხოთაშორის ბევრეკთან შეგილია ესეთი რაღაც გამოყენება ინვესტიციის ჩადებით, ასე თქვათ. და ამიტომ ორივე საჭირო არის, უნდობრად უნდა იცოდეს სწორედ როგორ გამოიყენო და ვისთან გამოიყენო GTO-ს და ექსპლუატაციურ პოკერს. პოკერში ნანობ ესეთ რაღაცას, ან როდესაც პოკერის ბუმი იყო და გაცილებით მეტი სუსტი მოთამაშე იყო და ადვილად იგებოდა ეს დრო ვერ დავაფასე, რატომღაც ახალი ვიყავ იმაში პოკერში და მეგონა რომ ესე იქნებოდა, ნუ სულ არა, მარა ბევრი ხანი მაინც და დიდ დროს არ უთმოდი პოკერს. დღეში ვთამაშობდი 2-3 საათს, რაღაც ჩემს მინიმუმს ვიგებდი, ასე ვთქვათ, და მე ნუ გარეთ ვიყავი სხვადასხვა საქმეებით დაკავებული, ასე ვთქვათ. და ნუ ამას ვნანობ, რომ საკმარისი დრო ვერ დაუთმე და რაღაც ბანკროლი დროზე ვერ მოვაგროვე. ჰელმუთთან მინდა თამაში და მინდა რომ გავტილტო, მაგრად მინდა ჰელმუთის გატილტვის მოღამი მაქვს ძალიან დიდი. ერთი მდარი საკმარისი იქნება სავარაუდოდ ჰელმუთის გასატილდოთ. ჩემი აზრით პოკერის თამაშს კიდე დიდი ხნის განმავლობაში გავაგრძელებ, რადგან ფულთან ერთად სიამუნებაც მოაქვს, კიდე და უფრო კიდე მაღალ ლეველზე ადიხარ როგორც ადამიანი, ან გაჭკვიანებს, ასე ვთქვათ, ესე რომ ვთქვათ, მიყვარს პოკერი და ვითამაშებ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. სანამ არ მოკვდება, თუ მოკვდება რა თქმა უნდა, როდისმე შეიძლება სხვა თამაშები შეიცვალოს და სხვა თამაშებში გადავიდე, მაგრამ ნუ პოკერს მაინც ვითამაშებ.